Am შენობას აღვურე, მაგრამ ამ შენობიდან რას მაგეთებდით და აქედან რას მიკეთებდით? მე ასიდან მოჩანდა, მაგრამ დღეს მოჩანდა. დიახ, ეს თუ მიბზოდი და რა გაქვს სათქველი წლების შემდეგ? ისიც მიბზოდით? დიახ, რა გაქვს სათქველი, რა დაგიგროვდა? ისიც მიბზოდით და იმისთვის, რომ თავისუფალი ყოფილიყო საქართველო. ჩვენ ასე გვეგონით, მაგრამ თურმე არ შეიძლება საქართველო თავისუფალი იყოს. თავთავისუფლდით, რამდენ სიცოცხლე შევაგერებდით? დადეკი რა. ცხელი არ მინდა. სოციალი გოგოები როგორ მახსენდება დაწყვეტილი როგორ მიყავთ აქედან და ისი დაწყვეტა მეტიერად ეს კაცი არა ის ჯამბენია ჯოგი გავიცდა თუნდაც არა კაცი არა მახსენდება სახელი გვარი და რეგალია და სისხლი რა იქცა აშენდა ოჯახი ჩვენი სპორტსმენების და მოჭიდავეების მაგრამ ისინი არ ყოფილიყო ყველა დაწყვეტილი ესეთ უარობაში ბატონო გამოიწვიდა მე ეს და რა მივიღეთ მე მივიღეთ რა მივიღეთ ახლა რა რა მივიღეთ ხედავთ ორმიანი ხალხის პოლიციელების ხედავთ რა მივიღეთ რა მივიღეთ ახლა მითხარით მე გავდივარ ახლა ეგერ რომ გაზის გადასახადი ამ ხანაგებმა გადამახდევია ამ დროს რაც დავიბადე 84 წლისა ვარ ახლა და რაც დავიბადე საქართველოს დამოუკიდებლობა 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 კივი თელნათესელვა ავაჯავიჯა და ახლა გაზის გადასახადი რა გადამეთია სხვა ეს ვინ ხარ აი ეს მებრძოლი ხარ ჯანმრთელობის პრობლემა რისთვისა ახლა სამონტოპოში მინდა დავწუ ეგრე და სამონტოპოში თურქული არ გადაიყვანე აქედან დავამო სახელი და გვარი რომ გითხრათ ჯემალ ჯიქია ბატონო მე მინდა დავამატო ბატონ ჯემას აქ ასევე პირველ რიგში მილოცავ ყველას გამარჯვების დღეს და არა ტრაგედიის დღეს ეს ერთადერთი ომია როდესაც ქართველმა ერმა უიარაღოდ გაიმართა რუსულ ოკუპანტებს დღეს რა გვაქვს ჩვენ სახელმწიფო დონეზე მეჩითობის სახით ზოგიერთი საბჭოთა ნომენკლატურის სახით მიდი 9 აპრილის მირებზე გინება შეურაცხყოფა შემოკარგებოდა აქ არ ხდება მასზე პასუხის მოთხოვნა. უბრალოდ ჩვენ როდესაც შეუტანეთ სარჩელი მეჩითობს პასუხად მივიღეთ რომ ეს მისი აზრი იყოს. უბრალოდ სააკაშვილმა სტატუსი მოუხს და 9 აპრილელებს და როდესაც მერაბიშვილი იყო პრემიერ-მინისტრი 1999 წელს იქნა სტატუსი მინიჭებული 9 აპრილის მირებისთვის მონაწილეებისთვის დღეს ეს სტატუსი მათ არ გააჩნია. ჩვენ მივმართეთ ასევე სალომო ზურაბიშვილსაც ამ განცხადებით მან გადაამისამართა პარლამენტთან იურიდიულ კომისიაში, მაგრამ დღემდე პასუხი არ არის. ყავს გვაქვს 9 აპრილი, გვაქვს დამოუკიდებლობა, მაგრამ 9 აპრილის გმირები ყავს იგნორირებული. სრული ამ სიტყვისთვის და ყოველგვარ დონეზე, სოციალურ დონეზე, პოლიტიკურ დონეზე, იურიდიულ დონეზე, სამართლებრივ დონეზე. ასე რომ თუ გვინდა ჩვენ 9 აპრილი და არ გვინდა ისევ საბჭოთა კავშირში ვიყოთ და ხვალე აღვიდგინონ აქ საბჭოთა კავშირი, ელემენტარულად უნდა იქნეს პატივი მიგებული იმ ხალხისთვის, რომელიც რამოდენიმე კაკალი დარჩა სხვათაშორის ამ ქვეყანაში. ამ ქვეყანას არ უნდა ბესიკლიკავ. ამათ არ უნდა ამ სტატუსის ეშინია სხვათაშორის საოკუპაციო რეჟიმს და რუსეთის იმპერიას, იმიტომ რომ ერთადერთი 9 აპრილის დამოუკიდებლობას ვერაფერს ვერ უკეთებს. რუსეთის იმპერია და ის ვერ შეძლებს ვერანაირ საბჭოთა კავშირის აღდგენას სანამ არსებობს დამოუკიდებელი საქართველო და ის მომპოვებელი ხალხი მათთვის არის მტრები. მადლობა.